გამარჯობა, ეს არის პოდკასტი აბრაგანი, რომელიც რაგბის მოყვარულებს შეხვდით, რაგბის მოყვარულებისთვის. დღეს ჩვენ მივიხილავთ ტონგა საქართველოს თამაშს სერგოსთან ერთად. გამოიწერეთ ჩვენი არხი და დააკომენტარეთ თქვენი აზრები პოდკასტის ქვეშ, რა თქმა უნდა. ხო, მოგესალმებით. ტონგასთან თამაში დასამახსოვრებელი იყო რით პირველ რიგში, ანუ ეს თამაში დაგდად გამორჩეული თამაში, ხო, ერთ როგორც ეს ხა თამაშების უმეტესობა სპორტში, ხო, ანუ ხა თქვა წელიწადში თამაში 10 თამაში, რა თქვა 5 თამაში არ გამახსოვრდება. შე ანგარიში გახსოვს, მიმდინარეობა გახსოვს, მაგრამ ეს რაღაც გინდა წააგო, გინდა მოიგო, თითქოს არაფერი განსაკუთრებული, ну, ასე რა სპორტი რაღაც არაფერით გამორჩეო, რაღაც სტანდარტულია, ხო? ეს თამაში დაამახსოვრდება იმით, რომ ალბათ ზოგადად არ ამარტო საქართველოს ნაკრების, არამედ ზოგადად ნებისმიერი ნაკრების, ნებისმიერი სპორტის სახეობის იყო, აი როგორ ვახრი ვიცი, ფარდობა რო ავიღო და გუნდი შეაძლებს და იმ თამაშის რაც გუნდმა ითამაშა. აი ერთ-ერთი ყველაზე ცუდი მაჩვენებელი იყო ალბათ, თვითონ ერთ-ერთი ყველაზე საზღარი თამაში, რაც მინახავს მე და რა ვიცი, რაც გამიგია, ეგ იყო ჩვენი ნაკრების პირველი ტაიმი ტონგასთან. ისე დაიწყე, რომ ეგრევე მიხვდი რაღაცას გავს. ხო, აი თამაში ვიტყვი. გავს რაღაცას ამზადებდი რა. ხო, გასაკუთრებით დაგეთახოვე პირველ ტაიმში, რომ მეორე ტაიმში შედარებით დავალაგეთ ასე თუ ისე თამაში რა, რაღაცა გამოვიყენეთ, რაც შეგვიძლია. პირველი ტაიმი იყო ძალიან ბევრი შეცდომები და ძალიან ბევრი გამოყენებული შანსები და ანუ ამ ტონგასთვის ჩვენი გუნდით ბევრად უფრო თავისუფლად და კარგად უნდა მოგვეგო და პირველ ტაიმში შევქმნით რაღაცა მომენტები და ბევრი შეცდომა დავარდა ბურთის და შემდეგ იყო რითაც ვერანაირად ვერ ავსახეთ ქულებში რა. ხო, ნუ აი ამ შეფასებას განსაკუთრებით პირველ ტაიმზე გავიზიარე. ხო, ამიტომ ხაზგასმით რა უნდა ითქვას, იცი? ორი რაღაცის შემოსაღება სადა აქ კავშირმა და კოკრილმა რა, კოკრილმა პრეს კონფერენციაზე და კავშირმა მერე იმაში რო ან როაინს რო არ მოტყუდეთ და რაღაცა ხშირად ეს რიცხვები თუ რაღაც სტატისტიკა ხშირად არასახავს რეალობას, რა თქმა უნდა კავშირმა შემოგვასაღა ის რო ვთქვათ ეს არის ისტორიულად ყველაზე დიდი სხვაობა ტონგასთან, გამარჯვებები, რა თქმა უნდა ეს ესია ფაქტი, ეს არის, მაგრამ რა თქმა უნდა ეს როგორ გითხრათ ჯერ ერთი საზღაი თამაში იყო და მერე მეორე ტონგას ნაკრების ვეროდ გადახალისებული იყო ვიდრე წინა შემთხვევებში. კი, ანუ თქვით კიდეც რომ რაღაცა ისეთი ნახევრად მეთევზეების გუნდი არის თქო, ანუ ჩვენ მეთევზეები თუ არა ყოველ შემთხვევაში გამოსილით მოთამაშეებს. კი, ამაში რას გულისხმობ, რომ შევედი ხა თამაშიდან უყურებდი მოთამაშეების რა გუნდებში თამაშობ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არ მეცნო რა და რო გავხსენი მათი ეს გუნდების ათამაშებ და შეიძლება ბევრს არც კი უწერია პროფესიონალ გუნდის ათამაშებ. შესაბამისად არა რაღაც ზელანდიის რაღაც თამაშობენ. ხო, რაღაც ესე დონეზე, რომელიც არ არის ევროპის ტოპ ლიგა, არ არის ზერაგვის ტოპ ლიგა, ხო, არც პროდორე არ არის. არის რაღაცა ხო, მიტრეცკი არ არის, მაგ ხო, აი მაგ ანუ ძალიან ისეთ ჩემპიონატებში სადღაც თამაშობენ უეჭველი, იმიტომ რომ გამოვიდნენ და ეთამაშეს და ეთყობა უნარები, მაგრამ დაბალი დონის მოთამაშეები ყავდათ ბევრი. რა თქმა უნდა, ხა ეს ის რა თქმა უნდა, ხა ტონგას ის რა თქმა უნდა ის დიდი საფრთხელები არიან, ჩემი ეჭვმას უკვე ზელანდიელებს ბევრი იყო და რაღაც დონეზე არიან, მაგრამ მაინც მეტყვი ამ გუნდმა წააგო რუმინეთში, თქვა წამოვიდა ხა რუმინეთთან წააგო და წააგო ამერიკასთან დამაჯერებლად, ანუ ისეთი კარგი სხვაობა. და მეორე მეტყვი კოკრილზე, ანუ ხოლმე თქვა ესეთი რა, მე პირველ ტაიმში ცუდად ვითამაშეთ. არა, ცუდად ვითამაშეთ მეორე ტაიმში. პირველ ტაიმში ვითამაშეთ, აი ზუსტად ისე როგორც აღწერე, ანუ ესე რომ ეს არ არის სიმართლე, პირველ ტაიმში ცუდად, ეს ცუდი თამაში არ არის პირველ ტაიმში, არ შეება უწოდოთ ცუდი თამაში, იმიტომ რომ გავისვათ პირველ ტაიმი. რა ვიცი, არც კონტაქტი იყო, არც ფეხი იყო, არც ხელის ტექნიკა იყო, არც ფეხის დარტყმა იყო. უავრავი დაკარგული ბურთი, არც აუტი, არც მოლი, არც რაკი, არც გადაყრა, იმიტომ რომ რამდენჯერმე ამოგვიღეს ტონგელებმა და გვეჯარიმეს. მოკეთ, რა ვიცი, უამრავი დავარნილი ბურთი არის, საერთოდ ტაბუცაძემ რეკორდი დაამყარა. დაკიდებული ბურთი თავში მოხდა, მე სამჯერ დააგდო და კიდე მე დაარტყა და სმესთა გააკეთა. ანუ ერთ ეპიზოდში მაგა ეგ მეორე ტაიმი იყო. პირველ ტაიმი იყო, პირველ ტაიმის ბოლო იყო. ანუ ეგეთი რამე ხო, ანუ დედას გეფიცები და ხო საშინელება ხდებოდა, აი არ დასრულებულა ის შეცდომების უსასრულო რაოდენობა, ხო, ყველა აუტი წავაგეთ, კრიტიკული აუტები წავაგეთ რაღაცა და წარმოიდგინე, ანუ ეს ძალიან ცუდა თუ რა სტადიონზე მას რო უყურებ, ჭოი მეთქი რა ხდება, აი ყველა ეპიზოდში ეს ხო ჩავაგეთ და ამ დროს აქ უკან კიდე დაიწყო იმან, რა ქვია, სიმღერაში ორამ და სექტორებმა და მე გონ შემწყერდი დედას გეფიცები მართლა გეუნები მეთქი ჯოჯოხეთში ვარ, ხო დედას გეფი არ ვაჭარებ, აი მე გონა რომ ვიყავი ხო, მე სიმღერის ხასიათზე არ ვიყავი სიმართლე თქვა, შეიძლება ვიმღერე, არ ვიცი მეთქი, აი ცუდად ვიყავი რა, იმიტომ რომ რა ვიცი, არაფეხის დარტყმა რა, საშინელი გადაკიდება აუტში ვერ გადატანა, აი თუ რამე ტიპის შეცდომა არსებობს ხო, აი ყველაფერი დაუშვეს საერთოდ. კი, ბარდნები და ამჟამად მესმე ამ რო ამოგვიღლიტა ეგეც მახსოვს, ახლა ყველაფერზე ალბათ ვერ გამოყვე, იმიტომ რომ კარგი რაღაცები იყო ალბათ, მაგრამ აი მაგის თქმა მინდა რომ კარგი რაღაც არ გახსენდება, იმდენი ცუდი რაღაცა იყო რა. რა კარგი რაღაცა რა, ნუ აი დაცვა
ბოჭაში ბოჭა ხო იყო, ახლა ბოჭაც მაინც თუ არ გააკეთეს, მაშინ რაღაც ნაკლებია. ხო და სხვა რაღაც ვიძახე რომ ალბათ იყო იქ თქვა, აი მოლი სხვა ჩვენს ბერჯერ დავაჯარიმეთ, მაგრამ ეგენც უფრო მგონი მეორე ტაიმში იყო. რა დავაჯარიმეთ, რაც არ გამოგვი პირველ ტაიმში, აი რა ვიც გადაახვიე უკვე ეს არის, რა ვიც გეუნვი სპორტის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ცუდი გამოსვლა ყველა დროის ყველა ნაკრების. ხო, კი, მეც ძალიან ცუდად მახსოვს ეგ და ანუ უბრალოდ იმას ვუსვამ ხას რომ თუ იყო, კაი, არ მახსენდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ცუდი იყო რა და კაი, გაიხსენე, გადაახვი ეხა და უყურე და მანახე ერთი კარგი. კაი, ამოვიღებ. არა, ვერ ნახო, შანსი არა. მეორე ტაიმი ბევრად უკეთესე გამოვიდა, ბევრად უკეთეს გამოვიდა არა. მეორე ტაიმიც ძალიან კარგად დავიწყეთ. ეგ კაი მომენტი იყო რა, თავიდან დავიწყეთ ლელოთი და მერე უკვე მეორე ტაიმში იყო რა პოზიტიური მომენტები, უბრალოდ მანდაც შეცდომები მაინც ბევრი იყო რა. უბრალოდ მოახერხეთ ის, რომ პოზიტიურ მომენტებში სამეულო დავდეთ. გეტყვი, მეორე ტაიმში რა იგივე იყო მეორე ტაიმში დაახლოებით. უბრალოდ გეტყვი სხვა თავიდან იმეც შეცდომა დავუშვით და მოდი მარტივად ვიტყვი რა. მეორე ტაიმში იყო ერთ-ერთი რამე. მეორე ტაიმში იყო ნინიაშვილის 4 ლელო. ერთი გაუქმებული. ყველა ლელო მან გააკეთა ნინიაშვილი. ეს უნდა თქვათ ახლა პირდაპირ უნდა ითქვას. ის პირველი ლელოც რომელიც დავდეთ იქ არისო არნერ უპიატესო ხაში. 2-2-ზე ვიყავით და შექმნა ნინიაშვილი შეასრულა. მოკეთ მარტივია რა, ნინიაშვილი რო არა. რა ვიცი, წარმოგდგინე არ, იმიტომ რომ ხო, პირდაპირ უნდა თქვათ რა ხა თავის სახით უნდა დავარქოთ ახლა ესეა. რა თქმა უნდა, გუნდური თამაშია, ბოჭები გავაკეთეთ, რაღაცა გავაკეთეთ, მაგრამ ლელუები გააკეთა ნინიაშვილმა. ხო, ლელუები გააკეთა ნინიაშვილმა, 2-2-ზე რომ დავტოვეთ ოდოს ლელოზე მან ოპერატისობა შექმნა. მე გავაკეთე ხო საჯარიმო ლელო. ხო, საჯარიმო ლელო იყო, რომელიც ამოაგდო მისი ოფლოდი იყო და გავაკმებულ ლელოშიც. ხო, იგი კარკაცება ძალიან კარგად შექმნა და დაფინდა, წაიღო ბურთი კარგად და ნინიაშვილი შოუს, მაგრამ მან ისეთი მომენტი იყო, ორი მცველი ყავდა რა და მაგ გაქცევას გამოყენება უნდა ძალიან кайფ და ატლა და ერვინა ბოლომდე და მესამე იყო ტაბუცაძეს ლელო. აი მანდ ხო დაკარგეს ბონი კონჩენტევა იყო ეგ და ძალიან ხო და სხვა ჯერ ძალიან უცნაურად გაატარა ეგ ბურთი რა, თითქოს რაღაცა უნდა შეებოჭათ, როგორ უნდა შეებოჭეს მაგ მომენტში ვერ ხვდები. ვინ ნინიაშვილი, იმიტომ რომ ვიღაცას დაეტაკა, მიხვდი და მერე ამ რაღაცნაირად მე პასი გაუშვა, ზის დააგდო თან ბურთი, ხო პასი გაუშვა, მაგრამ ზის დაეცა და ისე აუხდა. ხო, უბრალოდ კაი ის იყო რომ მოაშორა, მაგრამ მე ხა ეგ მომენტი შეტევის ძალიან კარგად წამოწყო ნინიაშვილი, მეტყვი თითქოს ვერ უნდა გაეკეთებინა ეგ და ესე ლამაზადა კარგად და არ გაუკეთებია, აი უბრალოდ რაღაცნაირად მოაშორა იმ ადგილს ბურთი და მე როკე ყესომ ძალიან კარგად ითამაშა და ეს მარტივი პასი კარგად შეასრულა, რაც გასაკეთებელი იყო და აბუცაძის ხა ეგეთი ველები ბევრი აქ დადებული და ესეც დადო და ატრაფე ხე და გაიქცა ბოლომდე შეასრულა, მაგრამ 4 ველელოში მათ შორის აჩათულოში ნინიაშვილი სულ რა თქმა უნდა ბევრი. ხო, ნინიაშვილი ხო, რა ვიცი, სხვა რა ვიცი, ახლა მე ვერ ვიცი. მაგრამ ნინიაშვილს ახლა ესე იდეალური თამაში სხვა შორის არ ქონდა, იმიტომ რომ ბევრი შეცდომა დაუშვა ძალიან რა. დაუშვა რა, სხვა მაგნის შეცდომა და მაგის ნახევარი გააკეთა. ხო, უბრალოდ ძალიან ბევრს აკეთებს რა, მაგრამ აი ერთი ნინიაშვილი სხვა შეცდომებზე იმდან სალაპარაკო არ არის. ერთადერთი ნოემბრის ტესტებზე ეთყობა და ტოპ 14-ში ეთყობა, სადაც მოსამატებელი აქ არის ფეხით თამაში რა. დანარჩენ შეცდომებზე ესე ჩიკ-ჩიკება არ ღირს, იმიტომ რომ რაღაცა ერთხელ გააკეთებს, ორჯერ გამო არა და გიქნის, მაგრამ ფეხით თამაში სხვა ჩვენს გადაწყვეტილება რომ სად დაარტყას და როდის ფეხი ჩემი გამოსახედან ზახშეს სწორია. უბრალოდ ტექნიკურად ახაც ერთის იყო ადგილიდან დარტყმა გააკეთა რა და თუ სადმე გასამჯობესებელი თამაში ეგ არის რა, იმიტომ რომ იტალიასთანაც ორი შეცდომა დაუშვა, ამ თამაშის დაუშვა შეცდომა და მან აშკარად მოსამატებელი აქ და დანარჩენი ხანუ იმ დროს ვიძახდი რომ თუნდაც ტონგასთან ხო კონტრშეტევებით დავდეთ ლელო ტონგასთან იტალიასთანაც რამდენი ნაგოდია და თვითონ რაღაც კონტრშეტევებზე სახიფათო გუნდი ვართ, მაგრამ იმიტომ ვარ სახიფათო გუნდი რომ ერთი ნინიაშვილი ყავს თავარი და ეგა და ნუ მეორე ტაბუცაც გაქცევა შეუძლია და სიჩქარე აქვს და ამ ორ რაღაც კომბინაციას ძალიან კარგად ვიყენებ და ნუ ვასკა ჭკვიანი მოთამაშეა, მაგრამ ნინიაშვილი არის ეს თქო თავარი წამყვანი ძალა რა. ხო, ნუ კიდე და ცოტა ხი კიდე გამოშთე კიდე ოთხე რო ხი გუნდი რომ ცოტა უკვე ფიზიკურად კარგად არის, გვიჭირს ძალიან კონტაქტებს ვერ ვიგებთ, წვალობთ, ხო ეს მოკეთ ეს ვიცით ეს პრობლემა რო არსებობს, გვაქვს კიდე 20 თქო უნდა მორკინალები. ესე რო ვთქვა რომ ვიჩაგრებით არა, მაგრამ აი უპირატესობას აბსოლუტურად ოპერაციას ვერ ვაკეთებ. მოკინალების ყველა კონტაქტზე შეგზნება ქონდა რომ ბურთშევა დაგვეკარგა ჩამდარიყო და ბევრჯერ ჩაგვიდნენ კიდევაც. ხო, ეს პრობლემა რჩება და პარემე ხა ცუდეს მოვილევ, თუმცა კარგი რა მოხდა თქვენ ეგეც არ ვიცი. ხო, მაგრამ ხო შე ნეგატიური ადამიანი. ხო, ანუ მაუნთარიშვილის თემა შევეხო, მაგრამ მინდა შევეხო თვითონ არა მოთამაშის კონტექსში, არამედ წვლილების ხრიდან სელექციის კონტექსში. ნუ კარგი, გასაგებია ხა ეს ვიცით, რომ რაც შავილომი შეიქმნა, მისმე არის ისო, რომ შავილომის მოთამაშეებს ენიჭებათ პრიორიტეტი. ხო, თქვათ იქ ამ ჯუბინენ პროდეოს
მოთამაშეებს ათმა. რაც მამთავრიშვილის შემთხვევაში მოხდა, ესა რა ვიცი ხა. არ შეიძლება რომ არაღი ნიშნოს, იმიტომ რომ დადასტურდა ეს მოედანზეც და კარგია რომ დადასტურდა და კარგია რომ ათამაშა. თორემ ამას ვერ გავიგებდი და ვერ დაამტკიცებდი. ბიჭო, კაცი რომელიც შავლომშიც არ იყო. ანუ თითქოს ვიც გავიგეთ რომ ზაფხულში თუ რაღაც ესე მაისი თუ რაღაც პერიოდი იყო, რომ დაიწერა რომ წავიდა რუსეთში პენზაში თუ სადღაც. ხო, მეც პენზა მახსოვს. ხო, ნუ წავიდა და ნუ ხე როგორიამეც მოთამაშეებს რო იგებ რომ პენზაში წავიდა, ჩაგეტი რუსეთში, ისედაც არა მინდა სარაბ ქვეყანაში, ხო? ადამიანს გექნება, რა თქმა უნდა, ეგრევე იმას ფიქრობ, რომ ამ ადამიანმა ნაკრებზე ხელი ჩაიქნია, ხო? კარგი. ტიპი, ანუ არავინ არის სად იქ არ უთამაშია, ანუ არავინ არის სად იყო, რა იყო, როგორი იყო და უცებ ნაკრებში ხვდება ტიპი შემოდის, ათამაშებენ 10 წუთს და 10 წუთში უშვებს ხუთ შეცდომას. აი ხო რაღაც სამჯან იმას რაღაცა კიდე იქ გადაუწიეს. Ну, წარმოუდგენელია, რა ვიცი ახლა, როგორც ისტორიაში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ცუდი პირველთაიმი იყო ზოგადად სპორტის ისტორიაში, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ცუდი შემოსვლა იყო მამთავრიშვილის შემოსვლა. მოთამაშე, რომელსაც არსად არ უთამაშე, არავინ არ იცის სად იყო. Ну, კარგი, სიტუაციაში შე როგორამე იყო, შე ვიცი, რომ თქვა არ უთამაშე ისეთ მოთამაშეს, თქვა რაღაცა დიდი მოთამაშე, პირველ თავ თქვა ბუკა და თქვა არ უთამაშეა 8. აი ხა საგენას არ ქონა ათამაშები ორი თვე და ხო მარა როიცი რა ხა იმას მაგარი მოთამაშე იყო მაგალ დონეზე ახს ნათამაშები და ეხა მამათავრიშვილი ახალგაზრდა მორაგბია რომელიც თქვა სიტყვაზე უნდა წასულიყო აღმა ხო და ერთ ადგილზე გაყინული წლებია და შენ აქეთ ყავს მოთამაშეები თქვა ხო იგივე შვანგირაძე და იაშაღაშვილი ხო რომელიც თქვა ყველანაირად ამ მეტაპზე სტატუსი დაღდა წინარია ამ მორაგბეს ასეთი იაღლიში მოგდის და მე რა თქმა უნდა ეს ფიქცდება მოედანზე ეს არ შემოეყვანა ხო შეიძლება თქვა სიტყვასაც განაცხადი არ დაეყენები მამათავრიშვილი თქვა სტანდარტულად ეთამაშა 5-3 ხო მარკაპით ანუ ვენა ვერ გაიგებდა რომ მაგარი იაღლი მოვიდათ. მოვიდათ რა, მოვინცა თავწნელი, გოქრილია და ეგა პასუხისგებელი, ხო? მოვიდა. ესეთი შეცდომა, თორემ კიდე ახლა რო ყოფილიყო, როგორიამე ეცე შავლომში, ავიცი ახლა რო ყოფილიყო, პირობიტად მიშო გაჩეჩილაძე, ხო? იმიტომ რომ იცი აქ იყო თამაშობდა რაღაცა, ხო, იტყოდი რა და კომიკური რა არის დღეს ვიხედები იმაში, დავდეს განაცხადი ჩელენჯსაც და მამთავრიშვილი არაშიგნით. არისო, მამთავრიშვილი? არა. მე მეგონა რომ შავილომში დაბრუნდა და შავილომში. ხო, და მაგიტო არ ეგ ვიფიქრე მეც, მეთქი რომ შავილომის გამო შევა მიანიჭეს უპირატესობა თქოდა. ხო, აფსაი თუ თამაშობდა ტიპს და უნდა მიანიჭო, ხო რომელსაც რაღაცა არცვასკვავი არაა. ხო, მეც ანუ ეგ თავიდანო ხო თქვით მამთავრიშვილი რომ მოხდა სელექციაზე როცა ვისაუბრეთ მაშინ და გაფართოებულზე. ხო, წინა განაცემაში ვისაუბრეთ. გაფართოებულზე ეგ იყო ჩვენთვის ყველაზე დიდი სიურპრიზი, იმიტომ რომ საიდან მოხდა ვერანერად ვერ ხვდები, ანუ კონტექსტიდან ამგლეჯილია რა. ეხლა თეორიულად ვერც ხვდები ერთადერთი ახსნა ის იყო რომ შავლომში დაბრუნდა. ხო, ერთადერთი მაგით, ანუ ჩვენ მაგით მაგიარ გავამართეთ, ანუ ჩვენ შევამბობდით რომ ესა მიზეზი ალბათ რომ შავლომში დაბრუნდა და შავლომზე ნიჭოთ უპირატესობა და მაგიტო, მაგრამ იქაცა ვერ გავიგე იქაც არა, მაგრამ თან საერთოდ რა ვიცი 6 თვე მეგუცა როდის ითამაშა, ბოლოს სად ითამაშა. ხო, ანუ არ ვიცი რა, ძალიან დიდი კითხვის ნიშანია მორბილად რო თქვა და და მე რა გაცინო, ანუ ერთადერთი დადებითი მოვლენა მაგ თამაში ხო შე ერთადერთი რაც აი ხდებოდა შე რო ამბობდი, ერთადერთი კარგი რაც იყო რომ 0-ზე იყო ტონგა. ხო, ანუ რაცა უნდა ცუდად ითამაშო, ხო ზოგადად ვიღაცას 0-ზე რომ მოუგე მithumet es ტონგას, მაინც რაღაცა კარგად ჩანს რომ აი 0-ზე მოუგე, ხო 0-ზე, აი ქულა არავაგები. ბიჭო, ტიპა იმენი ჩალჩა დაგვიდეს ბოლოს ველო. ხო, ეხა მაგანი ჩალჩა თუ ხო ჩალჩა ჯარები აიღო ისა იყო რა ვიცი სხვამას არ დააკლო მაგრამ ხო სხვამას არ დააკლო მართალ მაგას ვერ აუკიდებ ხა მაგ წახს მაგას ვერ აუკიდებ მაგრამ კი ჯარემა იქიდა მანდა მერე წამოვიდა ხო ეგეც მოკლეს რა ანუ ერთ-ერთ დადებით დაჭიო ეყოფილიყო მაგ თამაში ეგეც გააფუჭეს ნუ ნინიაშვილს აგულიც ანუ იყო რაღაცა პატარ-პატარა დადებითები აი მაგალითად ერთი იყო რომ მოლიქში ასე თუ ისე ავაგორეთ და დავაჯარიმეთ ტონგა მაგრამ არ ვიცი რამდენი მნიშვნელობა მივანიჭო და დიდ მნიშვნელობას ვერ ვანიჭებ ამას იმიტომ რომ რუმინეთმა მაგალითად ორი ლელო მოლიდა ამერიკამას მოლიდა ამერიკამას ხო ანუ ისეთია რომ აშკარად სუსტი არის ტონგანო ჩვენ ახლა ისეთი მოლი გქონდა შეტევაში რომ მაინც გამეხარდა მარა არა საშნელი მოლი დიდ ხო დიდ მნიშვნელობას მაგას ვერ ანიჭებ რა კი დავაჯარიმეთ კი რაღაცა ეგ წავიღეთ ბურთები მაგრამ ესე ვთქვათ აღნიშნა მინდოდა მაგრამ ვერ ვანიჭებ მაინც დიდ მნიშვნელობას მოხდი პოზიტიური ჩემთვის კიდე ის იყო რომ ივანიშვილი მომეწონა ამ თამაში ძალიან კაი ბოჭებს აკეთებ და აგრესიულობა ბურთზე ანუ სტაბილურად ჯდება თითო თამაში ერთხელ ორჯერ ჯდება და ამასა ტონგასთანაც ჩაჯდა და ეგ ისეთი ისე რომ ჩვენაკრებს აკლია და უპირატესობა აქვს მაგ მოთამაშეს ეგ რა. შემთთვის კიდე პლუსი ის იყო რომ შველიძე შემოვიდა და ფინტი ნახეთ ქონდა და ხო აი 22-დან ხო რა დაარტყა გაიქცა და თან მე ანუ რო ბოჭავდა და ეს ფეხის აქცევა და პასიც გაატანა ანუ აი პირველი ბოჭვა გამაზა სადაც ხო ჩვენ არადიდგურულა ჩამოვიდა მე სხვა ჩვენს კაი ბოჭები გააკეთა 1-2 მახსოვს მაგრამ რაღაცა განსხვავებული სტილი აქვს რა და ეგ საინტერესო იყო ხა არ ვიტყვი
იტყვი რომ ჩვენმა შუამავრებმა გუნდზე თუ დაითამაშეს, წაიღეს კახოიძე, აი ბურთი არ დაუკარგავს გქონი? ხო, ბურთხოთი ბერჯერ დაეჯახა. ბერჯერ დაეჯახა, ბურთს არ კარგავს. ხო, ნუ რო თქვა რომ ხო, ნუ არ არის დიდაც ახსენ, ან წინ ესე რო თქვა რომ მიაგ ბურთი და კონტაქტებს იგებს, ეგრე არ არის, მაგრამ სტაბილურად დებს ბურთს, ნუ კონ ვერ აგდებენ, რაღაცა ეს საშუალოდ უტევს, ანუ მოთამაშს რა რომელსაც მარტოლუში ტანოსთან აქვს ნათამაშები, ჯერჯერობით მეც ვერ ვითხო რა. და კესელაძეც ისეთი არის რა, ანუ ეს ნოემბრის ტესტები მისთვის დამახასიათებელი იყო დიდი შეცდომები რა, სუბურთის ვარდნები და ამ შემდეგ. ეგ აშკარად შემცირებულია და ანუ ეხა ერთ ორჯერ წინ პასეკი გაუშვა, მაგრამ ანუ ბურთს ისე წინარჩუნებს, არ უვარდება რა და ეგ ალბათ აი გრენობლში ესეთი თამაშის დან მოვიდა და იმედი ეგრე გააგრძელებს, იმიტომ რომ ესეთი გამოუცდელ ცენტრში მისეღა სტაბილური თამაში შემიძლია ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის რა ამ ეტაპზე. შველიძე რო გამოჩნდა და რაღაც ახალი სისხლი შემოიტანა, ეგ ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ეხა მაგ პოზიციაზე ვთხრელი არის რა, უნდა დაემკვიდროს ვიღაცამ თავი. კესელაძესაც დასამკვიდრებელი აქვს ჩემი აზრით და ნუ ეხა ამ ეტაპისთვის ალბათ ყველაზე მყარად კესელაძეა და ნუ კახოიძეს და შველიძეს დასამყარებელი და კიდე ახალგაზრდა ბიჭები მოდიან და ნუ ღიაა და ეს საინტერესოა რომ ამ კონკურენციას თუ ისე იქნება. ხო, ნახავთ რა. ხო, ნახოთ რა, იმედია იქნება და იმედია კიდე სხვა პოზიციებზეც იქნება. ნუ კიდე საგენაზე მინდა თქვა რა, იმიტომ რომ ორთვიანი ტრავმის მერე დაბრუნდა და ერთ-ერთი ყველაზე აქტიური იყო მაინც, ანუ შეეტყო რა, ესე ბოჭოებში დომინანტური ბოჭები გადადო, კონტრაქტი გააკეთა, აუტში ახტა და ჩვენ ნაკრების მოკლე ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშეა, იმიტომ რომ ეს კონტაქტის არეში რასაც შენ უწუნებ ჩვენ ნაკრებს და მართლაც დასწუნე, ეგ აშკარად ძლიერია რა. ნუ ეს მნიშვნელოვანი რაც საგენაზე, დომინანტი ბოჭო შეუულია. თუ ნოემბრის ტესტებს შევეხები ზოგადად, ხო? ასევე მინდა ჯალა გამოვყო, იმიტომ რომ სამივე თამაში გააკეთა ყველაზე მეტი ბოჭო. სამივე თამაში იყო წაღებებში საქართველოს ნაკრებში ერთ-ერთი ყველაზე ბევრი ბურთი ქონდა მოთხოვილი და წაღებული და აუტებში ეხლა ცოტა საღენამას ჩაანაცვლა, მაგრამ პირველ ორ თამაში იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის როგორც ხტომელი. საღენას და გორგაძის არყოფნაში ძალიან ბევრი აიღო თავის თავზე რა და რამდენიმე ძალიან ბურთის ძალიან კარგად წაიღო. მნიშვნელოვანი მოთამაშე იყო ამ ნოემბრის ტესტების ჩვენთვის რა, ძალიან დიდი სამუშაო გაწია. ი ჯალა კარგი იყო, ანუ იმიტომ რომ ბურთი თამაშობს რა, პირველ რიგში მაინც მაგავს გამოყოფდი და არა ბოჭებს და გუნჩიც უკვე მაგარი მომატებული აქვს, ანუ იმიტომ რომ უკვე როლი აქვს რომ ბურთი წაიღოს, ბურთა შეადარი და ხშიად მანძილს იგებს, იმ ბურთსაც საიმედოდ დებს ყოველთვის, მოკეთ კარგია ძალიან. ვასკაზე რა სიტყვა? ხო, ვასკა ანუ სტანდარტულად რა, კაპიტანი იყო ახალი რა. ხო, ჩვენი ძენი. მე მგონია რომ ის არის, ანუ აი ეს კარგი რა ჩამოყალიბებული 9 ნომრის ისი თამაშა რა. ხო, ანუ მაგ გეტყვი ხო, ვასკას შეუულია ტაიტულში იყოს შარშიან. თუ გუნდს ახლა ისეთი რაკი აქვს და რაღაცა კიდევ ბავშვ მაგად ითამაშებს, იმიტომ უკვე დიდი გამოსება და ცოდნა აქვს. ხო, და ანუ ბოქს კიკებს კარგად უტყავს და ძალიან ისეთი დაალაგებული კარგი 9 ნომერია ჩემთვის რა, ახლა ეს დუპონი და სმიტი არ არის, მაგრამ ძალიან ვაფასებ, ჩვენ ახლა დიდი ძალა რა. როდის მე წარმოვიდგენდით რომ შეტყობ 14 ნომრის 9 ნომერი გვეყოლებოდა. ხო, ვასკა რა თქმა უნდა დიდი შემოიტანა ამდენი წელი, ახლა მაგ ადამიანს თამაშობს. ხო, ნუ რასაც ნუ გავიცი გელაზე, ავიცი რა ვთქვათ, არ ვიცი რა. ნუ ახლა ეს თამაში გელას 7 წუთ 8 წუთი თამაში 70 წუთი. ხო, 7 წუთი, იმიტომ შემოიყვანა რომ ვიცი რა, თუმცა შემოიყვანა. ხო, იმიტომ რომ ვერ თამაშობს კარგად, ნუ ახლა შემოვიდა, კიდე ფეხი წუთი, ნუ არ ვიცი რა. გამოსავალი რაში არ ვიცი. ცოტა იმ თემას მინდა შევეხო კავშირს გადავწდები ალბათ. ბილეთის ფასები მოკლე თქვით, მაგრამ ნუ ახლა ხო იყო შედეგი? ნახევრად მაყურებელი იყო, მაგრამ მოყვანილი იყო. მოყვანილი იყო, დარეგებული იყო აშკარა. და ავტობუსებს ყონ ბავშვებს ყონ. ეგ სხვა შორის კაი რომ მორაგბე ბავშვები მოიყვანეს. აი მაგას მივესალმები რა. მაგრამ ძალიან ბევრმა აღნიშნა ის რომ წამოსვლამისაც უნდოდა, ანუ ჩვენ ხო ეს წინასწარ თქვით, ანუ ეხა უკვე ფაქტები მაქვს, მე ჩემმა ბევრმა მეგობარმა. უი 30 ლარი ღირს ყველაზე იაფი თუ რაღაც, აი უი ესე ძვირი რატო? მაგრამ და მინდა წამოსვლა და ნუ მე რაღაცა მოკლეთ რა. შოუმას შეჭარს. ხო, ანუ არ წამოვიდა ბევრი ზოგისთვის, მე მომიწი აყიდვა ან ჩალიჩი და ბილეთს ვიცემა და შემდეგ და შემდეგ და ეს აშკარა ფაქტორია და ბილეთების გაყიდვას თუ დაატყობთ, ხო ბოლო ორ დღეში ალბათ დაჩალიჩი და კავშირი ბავშვების მერე მიიყვანეს და მერე გააქტიურდნენ. არა რა, სწორი საფასო პოლიტიკაზე უნდა აი ხა იწყება ახალი წელი და გადაათამაშეს სწორი საფასო პოლიტიკა და ნელ-ნელა ხალხი გაზარდეს სტადიონზე, იმიტომ რომ ხა ეს ნახევრად ცალიერი ტრიბუნები არის ეს. დღეს კიდე სხვათაშორის კიდე მეტი იყო ვიდრე ბოლო ორი წელი რაღაცა, ანუ შედარებით მეტი ხალხი იყო. ხო, მოყვანა და კარგად იმუშავეს. ანუ რაღაცა 10000 კაცი იყო, მაგრამ მე მგონი როგორც ვიცი 6-7000 გაიყიდა მეტი არ გაყიდულა. დანარჩენი მოყვანილი იყო. კი, და აი ეგ მოყვანაში ეგ მომეწონა რომ ბევრი მორაგბე ბავშვი იყო სტადიონზე, რასაც ხშირად ვერ ხედავან. თუ მოყვანა, ეგ არის კაი მოყვანა. მორაგბე ბავშვების მოედანზე მოყვანას მივესალმები. ხო, მეშება იყოს ამდენი, რა ვიცი, 1000 ბავშვი. ხო, და მაგას ვიძახე, ეგ 1000 2000 ბავშვი მოყვანა. კაი, დანარჩენზე ნორმალური ფასი დავადო და ეგრე მოვიყვანოთ რა. თან ახლა შავილომის თამაშები გუწი მოგაქვს და ხო, მოგეთ რაღაცას მახინა, თორემ მოგეთ, ხო, რა ვიცი, ისე ადებ რა, ის გონია რა ქვია რაღაცა. ისეთი მარკეტინგული ხრიკებია, მაგათ ბილეთებზე
ეხლაც კიდე რო შევედი იმაზე ვანის ბილეთებზე. აი ერთი სხვათაშორის აი ერთი 10 მომენტზე მე გადავხარ ის შევიძინე. აბონიმენტი ჩვენი ნაკრების. ხო ეგ ნორმალურია რა ნონ ფასი ანუ 185 ლარი ღირდა და როვიან განში კარგად გამოვიდა იმიტომ 5-6 თამაში გამოდის და პრინციპში შარფზე მისვლა დამოუწყდა ის. აბა რა უნდა მისულიყავ ხო? არა, მე ვიყავი ფანშოპში, გავიღე ჩემი შარფი. ერთადერთი მე მაქ ის, რაი ბეჯისავით რაღაცა მინდა, მეც ვიყიდე აბონემენტში და ციჩკაგინა დაგისვან, ხო? არა, აი ბეჯით მინდა, არ მევაბი, მიყვარს სამახსოვრო რაღაცები, რაგვის სოფლიო ჩემპიონატიდანაც, ეხა მაგეთო ვაგინებდი პირველზე, იაპონიაში ვიყავი, სამახსოვროდ მაქვს ჩამოტანილი ბეჯი, რომელთან დავდივედი თამაშებზე და ახლა საფრანგეთის სოფლიო ჩემპიონატიდან მაქვს მარტო ელექტრონული ბილეთი, საჯანდაბაში წავიყო, ხო? ანუ ეგეთი რაღაცები სამახსოვროდ კაია. VIP ბილეთებს რო არ იგებენ, იმიტომ რომ ჩემმა მეგობარმა დადო. არსებობს თუნდაც ეგეთი ბილეთი ან რაღაცა ბეჯისავით რომ მიცენ აბონემენტის ყიდველებს, არის კარგი რაღაც სამახსოვრო სუვენირი და არაფერი არ დაჯდება რეალურად ახლა. დიდი ხარჯი არ იქნება, შეიყვანო ბილეთში და ეგ ჩემი აზრით გამოსწორებელი არის რა. ხო, მოკეთ ჯამში მორჩა, ესე ვთქვათ, ნოემბრის ტესტები, აბა შეაფასე, პატარა შეფასება გააკეთე. ნოემბრის ტესტები შეაფასე და მე ალბათ კოქრილის წელიც რა და ნოემბრის ტესტებზე რას ვიტყოდი რომ როგორც ვთქვით რომ პირველ ორ თამაში გაგვიჭი დება მოგება და საბრალოდ წავაგერდით. ეგრე მოხდა, ტონგას უნდა მოუგო და ეგრე მოხდა. თამაში კმაყოფილი ვარ თქო რო თქვა, ძალიან მოვიტყუები, იმიტომ რომ დიდი წინსვლები მე ვერ ნახე, მაგრამ ის არის ძალიან სწორი სტატისტიკა ნოემბრის ტესტებზე რო სამივე თამაში ერთი ტაიმი გავატარეთ უქულოდ. ეგ ძალიან ცუდი სტატისტიკა, მაგრამ არიან რაღაც ახალი სახეები რომელსაც კოქრილიენდობა და აძლევს ახალ შანსს და აი ქართული რაგბი არ არის იმდენზე რომ მცველი მოვიდეს და 2-3 თვეში ხელი დაატყოს, იმიტომ რომ მოთამაშეებს ჩვენთან ჭირდება ჩემი აზრით გაზრდა რა. არ არის ახლა ინგლისი და საფრანგეთი შეიძლება ერთ-ერთი მოთამაშე ცოლად ტაქტიკან შეცვალა და ისინი ბევრი უფრო ჩქარადა ესე მარტივად მოერგო. ჩვენ შემთხვევაში ყველაფერს რაღაცა დრო ჭირდება, უფრო მეტი მუშაობა ჭირდება მსმელისგან და ასე ვთქვათ კმაყოფილი არ ვარ, მაგრამ ვერც იმას ვიტყვი რაღაცა ისეთი არის, რასაც არ ველოდი. ხო, გვაქვს ახლა რეალურად ობიექტურად გვაქვს და მორკინანები, ანუ მართლა იყო 3-4 წელი მორკინანები, რომელიც გაგვაძლიერებდა, უდაოდ გაგვაძლიერებდა, მაგრამ ჯამში მაინც ახეთ კოქრილის იმას რომ დავაკავშიროთ, ალბათ თქვენ კოქრილი ანუ პრინციპში დადასტურდა და რაღაცა ანუ გვითხრეს რომ და მას გავიგეთ აქამდე ჩვენსაც შიდა იმიდან პრინციპში არ გაგებაჭირდება პიდაპი ინტერვიუში თქვა პიდაპი ღია დამბობს რომ მარტივი რაგვის მიმდევარი ვარ და რა თქმა უნდა ეს შერკინება რაც არის კლასიკა ხო ასე შერკინება რაღაც ეს შენ თუ კონტაქტი მოიგე ეს მუშაობს საერთო სულაჩი რა თქმა უნდა ვისრულებდი საქართველოს ნაკრებისთვის ისე წნოს რომელსაც შეუულია სამხრეთი წნები მარტივად თუ თქვა რა ხო ვისაც ტალანტის ამოჩენა შეუულია რაღაცა მეტი თვალსაჩინო რა თქმა უნდა მაგრამ ნუ ესეც არ არის ხო თავი პრობლემას ვერ ხედავ კოქრიში ნამდვილად ვერ ხედავ რა არა არა თუ ტალანტი გამოიჩენებ ანუ თუ გვეყოლება მოთამაშეები გამოიყენებს რა შკატში რომელი ტიპია თავის საქმეს ალბათ იზამს რა თუ მოთამაშე გვეყოლება დანარჩენი ახლა ხო რაც მე ვთქვი ახლა რა ჩვენგვიდა ეგეთ უსნელი უნდა ვიცოდეთ რომ 99% საქართველოს არ ჩამოვა ეს სამწუხარო ეხლა უნდა გადაგვგზავნა მგონი ახლა შეკვლა როგორც აი საინტერესოა ეს 1-3-ზე ქონდა ხა 1+3 ქონდა აი მე გავგრძელებდი ალბათ რა ხო რა მაშინ შეხედე თუ არ აყავთ ვინმე კარგი ვარიანტი და უკვე დაპარკებული არიან და რაღაცა. ეხა ეს გაუშვა და მე კიდე მოძიება დაიწყო თავიდან რა ანუ ამაზე кайს მოიყვან? ბაზარზე თავისუფალია ამაზე კარგი? ანუ ამაზე ბევრად უფრო გამოუცდელი და რისკიანი. აი ვიღაცა ესე ტიპს თუ დაეთრევ, ვისაც რაღაცა მომენტში რისკის აიღებს და რაღაცა ჩვენა ვიღებთ უბრალოდ რისკს, ანუ რაღაცა პოტენციურად კარგ ტიპს თუ მოიყვან. ეს რა კარგი პროფესიონალი მსელი არის ყველგან აქვს თამაშები და კი რაღაცა მაქვს კითხვის ნიშნები რა, თუნდაც იგივე რა 1-2 სელექციაზეც მაქვს, იმიტომ რომ როგორც იქნა ეგეთი რაღაცა ლოგიკური კითხვები არის შეიძლება დაიბადოს ჩვენ სელექციას და მაქვს აი იყო რაღაცა მომენტები თქვა რა შეიძლება ან სხვა და ეყენებინა შეცვლა გამოიყენება ისეთი რო აი რაღაცა ну სტანდარტულად რაღაც მიყვება რაღაცა კი მაქვს კითხვები მაგრამ აი რო თქვა რომ რაღაცა კრახი ან რაღაც ეგეთი არაფერი არ არის ერთი წელი კიდე რო დააცალო ალბათ უფრო მეરે ანუ შემდეგი წლიდან უფრო ველი რა გორგაძე და საღინა რო ყოფილიყო და გეგაშვილი რო ყოფილიყო და ეს თამაში გვეთამაშა ალბათ უფრო კრიტიკული ვიქნებოდი მაგრამ ხო ну არის ნახოთ რა არაფერი ისეთი ახლა ცუდადაც ხო ანუ აი რაღაცა ესეი ანუ რაღაც სტანდარტს ინარჩუნებს მინიმუმ ნაკრები. კი, ხო, ანუ ერთადერთი რაც მე ნიშნავს, ცუდად იყო 3 ტაიმი 0-ზე, 6-ზე. ნუ აშკარა პრობლემაა და ის პირველი ტაიმი ხა 0-ზე იყო, მაგრამ 0-ზე კი არა, მაგას მაინც ნებისმიერ ნაკრებში ამ წესში პირველ რიგში მაგას შავსვიდი თავარ რაღაცა ისეთი მათ რომ კატასტროფა, სრული კატასტროფა. ხო, ეგ რატო იყო, ანუ ის იყო რა ქვია, რომ აი იტალიასთან წავაგეთ და რაღაცა წნეხი გქონდა, რომ ხეს უჭოლი უნდა მოვიგოთ თუ გატეხილში, აი რაღაცა შეიძლება მენტალური თემა არ ვიცი. იმიტომ რომ ესე მოედანზე ჯობდით რა, მაგ პ
პირველ ტაიმშიც რა, უბრალოდ ვერ ავსახეთ ქულებში და მოედანზეც ვიზახეთ და პირველი ჯარი მაკაში უნდა დაარტო ყოველთვის რა, ცოტა ეს თვითსაჯერება გემატება მაქსიმუმ ქული და მგონი რა. ხო, ანუ ისეთი წელი იყო რა, იაპონიას მოუგეთ, მაგრამ წითელ ბარათიანი იაპონიას მოუგეთ. ხე, მაგრამ პირველში წითელ ბარათიანს ავიწყოთ, მაგ სხვა და ხო ფიქტორიცის რომ იაპონია თქო უნდა ის იაპონია არ არის რაც იყო. ხო, ეგ იაპონია არ არის. ბევრი დაგარი საგებენ. რაგბი ევროპა მოვიგეთ რაც ესეთი. ხო, აი პორტუგალიასთან რაც შოთ кайო, ნუ იაპონიასთან მოგება, პორტუგალიასთან დამაჯერებელი. ძალიან დამაჯერებელი მოგება, კი, ფინალს სხვა თამაში, სხვა ჩვენს ყველაზე кай თამაში იყო ალბათ რაც გონა წელს რა. იაპონიას მოუგეთ და მიუხედავად იმისა რომ ეს ის იაპონია არ არის და წითელება რა თქონა, ეგ აშკარა დიდი პლუსია. და კიდე რამდენი კარგი ლელო იყო. ხო, აი ავსტრალიასთან ლელოები, ძალიან кай ლელო იყო იტალიასთან. ძალიან მაგარი ლელოები. ხო, და აი რაღაცა მომენტები არის რომ რაღაც ხაზმაც ეს კომბინაციების ნელა დაიწყო და სხვა შეს აი იტალიასთან ლელოს აუტიდან კომბინაცია რომელიც იყო მაგის ვარიაციები გაიჩიდა ტონგასთან რა, რომელიც ასე თუ ისე იმუშავა ეგ ტაბუსამ გაჭამერი ამ მოგდო ახალაძეს და წაიღო და რაღაცებს უკან ხედავთ რა. ეხლა ნახოთ საწავა და როგორ განვითარდება ეს ჯერ, ნავი ძალიან თურის სათქმელია რა. ერო თქვა რომ ძალიან იმედიანად ვარ რომ თქო რომ რაღაცა უგონია კონკრეტს გამე, ანუ არველი კონკრეტს გამ რაღაცა დიდათ ტალანტების აღმოჩენაზე იქნება ორიენტირებული რაღაცა, უბრალოდ მისგან ველი იმას რომ თუ ჩვენ რაღაცა წამოვიდა დაგვემატა 3-4 კარგი მოთამაშე კიდე რაღაც ახალგაზრდა, აი ამ რესურსის გამოყენებას შეძლებს, აი ამას ველი, თორე რაღაცა ისეთი რომ განსხვავებული შემოგთავაზოს რაღაცა არ იქნება, არც მალავს თვითონ და ესე იქნება. ანუ რაღაც ახალ სტილს და რაღაცას. არა, ახალ სტილს არ ფილოსოფიურად საკავსაკი ვერ გადაეწყობა. ხო, არა, რა ფილოსოფიის თამაშს აპირებს ეგ ჩანს? დაეტაკე, წაიღე, დაეტაკე, რაღაცა და მე რე რაღაცა ხაზს გაიტანა ბურთი გამოიყენე, ანუ მაგ თამაშს აპირებს და ეგ თამაში მაგალითად მაგას ჭირდება მოთამაშე. ხო, ნუ ნახოთ ახლა. ყველაფერს ჭირდება მოთამაშე, მაგრამ ნუ ამასაც შესაბამისი. ხო, ყავს რამდენი მოთამაშე შეუძლია ნაკრებს გაძლიერება რაც ნებერში იყო მაგაზე და ნუ ახალგაზრდები და მოდიან რა რეალურად ალბათ 1 2 3 მოთამაშე დამატების იმედი მსოფლიომდე ძლიერის უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში 20 წამდებში ძალიან კარგი მოთამაშეები არიან, მეორე ხაზელებიც, მესამე ხაზელებიც, ცენტრებიც. 18 წამდე დიდები რაღაცა. ხო, ანუ თქვა შველიძე კახოიძე ეხა მოვიდნენ ცენტრში თუნდაც რა, ამის წინა თუ წინა 20 წამდებში თამაშს. წინა უსამდელები და უკვე ამოვიდნენ ხო და ხაინდრავა იქეთი ბალბაკაძე ვიღაცა შეიძლება ვიღაცა გაისროლა. ხო, მას ველოდები ძალიან სხვა ჩურის დვალს და ლაგვილავას, მაგრამ მოთამაშე ველოდები კიდე ძალიან რა, ეს ლაგვილავა არის ესეთი ტიპი რა, აი დაეტაკე, წაიღე, დაეტაკე, წაიღე, რაც სხვა ჩურს კოკრელისტის კარგად შეესაბამება, უბრალოდ ასაკი აქვს ჯერ პატარა და რამდენად მოასწრებს არ ვიცი და შევხედავთ. ხო, ნახოთ იქეთ კიდე არის შვანგირაძეა. შვანგირაძეა თოლისტება თოლწონებული. ხო, აი თოლწონებს ხო, რა ვიცი. როგორც თვითონ რაგბესავს შეგზნება რომ რო კარგი თვალით არ უყურებს და ხახან აქვს ესეი ასეა ხო, ალბათ გზნობს ხო მოთამაშე დამოკიდებულებას. ხო, არა, ნუ ხა არ გამოიძახა და უძახა მის მაგურად რა. გამოიძახა და გააბრუნა. გამოიძახა და გააბრუნა მის მაგურად 6 ხომ მესამე ხაზელზე წაიყვანა. ზოგი გვაქვსა. ხო, ზოგი თურა წაიყვანა რატო გასაგებია, ზოგზე ანუ კითხვაშენე აშკარად არის ხა რა. და ეგ სხვა შეს აი მაგაზე პასუხი ძალიან მაინტერესებს კოკრილიდან თუ ოდესმე პირდაპირ კითხავ რა, ერთ ორ პოზიციაზე მის სელექცია ძალიან საინტერესოა ჩემთვის. პირდაპირ ვიტყვი მესამე და 9 ნომერზე რა. კი ბატონო, ეს იყო პრინციპში დღეს მეტი თემა არ გვექნება. ეხა პროდეორი იწება ამშაბათ კვირაში რომ გაგაბენიერდა. ხო, ეთკვირაში ხა ამ განაცემას და შემდეგ კვირას ვაპირებთ ნემსაც ინტერვიუ დავდოთ. ხო, შემდეგ იმიდან შესვენება გვექნება ჩვენი სტანდარტული პოდკასტიდან და ნემსაც ინტერვიუს დავდებთ. მე უკვე დაიწყება და რაღაცა და მე კიდე ახალწლამდე გვინდა ერთი სპეციალური ეპიზოდი რომელიმე გუნზე გავაკეთოთ კიდე რა, პირველი იყო წაო მე არის წინ და ეხა მე გუნდი ყაზბეგი გვაქვს. ყაზბეგი გვინდა, რამდენად გამოვა არ ვიცი, მაგრამ გვინდა და ნუ შავლომზე დავბრუნდები ჩაოლებრივად. ხო, ანუ უფრო ჩვენ ესე გვეძებთ ჯერ ამ ეტაპზე უფრო ისეთ გუნდებს რომელიც ახალი არის რა დიდათში, უფრო მაგაცე ვაკეთებთ რა, რომელსაც ჩვენც არ ვიცნობთ წესიერად და მე ალბათ გადავალთ გამოცილ გუნდებს. კი, ხო, ახლა ნუ ეგ იყო ზუსტად თავი და არესი, ანუ არ ვარიცი არაფერი, კიდე უფრო საინტერესო გამოდის შენთვის რა და ხა ესეთ გუნდებს რომელსაც იცი ნაკლებად, მაგრამ ეგეც შეიძლება ძალიან საინტერესო მოვიდეს საუბრობდო უბრალოდ რაცა მუღამილეებსაც ხონდა პირო. ხო, აი ეს დელოზე საინტერესო იქნება რა თქმა უნდა. მაგრამ ხო, ნელ-ნელა, რა ვიცი, თულია გეთების ჩაწერა პირდაპირ ვიტყვი ჩვენს მითუმეტეს თუ გასვლითია, იმიტომ რომ ამის დაორგანიზება და ჩასვლა და ამ შემდეგ რთულია, მაგრამ გუნდები ძალიან მზარიან ამისთვის რა, ჩვენ თავარი ვენ ის უცხრა და გადა
იყვებიან, გიმას პენძლებენ, სიამონები წერენ პოდკასტს, ყოველს არაფერი არ ეშლება ხა. ტაოსთან არესთან ორივესთან სადაც ვიყავი, ძალიან ესეთი კარგად დავხვდნენ და მადლობა მათ ამათვის. სუეს იყო ამგვარაში, მორჩა ჩვენი ნაკრები, მაგრამ წელი არ სრულდება, საბედნიეროდ ჩავილომი არის. შემდეგ წელს ნაკრებზე ძალიან საინტერესო წელი გვექნება, იმიტომ რომ სკაი ტესტები დადასტურდა. აა, აფრიკა დადასტურდა, ირლანდიაც დადასტურდა. დადასტურებულა, მაგრამ ხო, როგორც ვიცით, მოგვარებული თემაა. და ჟურამ თქვა კიდე უელსია. უელსი ჩამოდო. ეგ რამდენად დადასტურებულია, ოღონდ არ ვიცი. ხო, აი გადაუმოწოს ამდენ სანდო. ხო, ირლანდია უელსის თუ კონდა აფრიკა, ფანტასტიური დაფული იქნება, რა ვიცი, რა გეკითხოთ. ნუ, კიდე кай-кай ამებს ველოდებით რა, დანარჩენ სახე შევხედოთ რა. ეგ არის. მადლობა, კარგად იყო.